მოგესალმებით, ძველი ფასო ტელემაყურებლებო, დღეს ხუთშაბათია, 31 მარტი, საღამო 7-ის ნახევარი და ტრადიციულად საპატრიარქოს ტელევიზია ერთსულოვნების პირდაპირ ეთერშია გადაცემა „პასუხობს მოძღვარი“. მე მისი წამყვანი დიაკონი გურამ გალუბლიშვილი ვარ. თქვენ შეგიძლიათ დაგვირეკოთ ნომერზე 2-30-15-15 და ასევე საპატრიარქოს ტელევიზია ერთსულოვნების ოფიციალურ Facebook გვერდზე მოგწეროთ თქვენთვის სასურველი და საინტერესო კითხვები, რომელზეც გიპასუხებთ დღევანდელი ჩვენი სტუმარი, რომელიც გახლავთ კლდისუბნის წმინდა გიორგის სახელობის ტაძრის ღვთისმსახური დეკანოზი დავით ციცქიშვილი. მოგესალმებით, მამა დავით, დაგულოცეთ. მადლობას მოგახსენებთ მობრძანებისთვის. დაიხარეთ. ესე იგი, პირველი კითხვა ასეთი არის ჩვენმა მაყურებელმა დაგვიტოვა ეს კითხვა გადაცემის დაწყებამდე. სამშაბათს ყოფილა, იყო 40 წმინდა 40 სებასტიელის ხენების დღე და ერთ-ერთ ტაძარში მოძღვარმა ჩაატარა პირველ შეწირული ლიტურგია. Da, ოთხშაბათს აღარ ჩაატარა და რამდენად მართებული არისო ეს მოქმედება? ანუ ოთხშაბათს აღარ ჩაატარა და მხოლოდ სამშაბათს ჩაატარაო, ესეთი კითხვა დაგვისვა ჩვენ მაყურებელმა და ნუ სამშაბათს ჩაატარა, რადგან დღესასწაული იყო და ოთხშაბათს აღარ ჩაატარა. ოთხშაბათს აღარ ჩაატარაო, დიახ. ხა საერთოდ უნდა ითქვას ის, რომ არის ტაძრები, სადაც ყოველდღიური მსახურება არ ტარდება და საკმარისად მრავლად არის. არის ტაძრები, სადაც ტარდება, ვთქვათ, სიონი იქნება, წმინდა სამების ტაძარი და ასე და ასე შემდეგ და სადაც არ ტარდება ყოველდღიური მსახურება, იქ ბუნებრივია, რომ გამოტოვება ხდება ხოლმე გარკვეული მსახურებების და ეს რაღაც საგანგაშოა, ესე ვიტყოდი, ზოგჯერ ერთი მსახური არის ტაძარში, ორი და ვერ ძლებ ამ მსახურებას, ასე რომ შესაძლებელია აქ რაღაცა კანონიკური დარღვევა არ არის. კეთილი. ესეთი კითხვა არის ასევე ჩვენი მაყურებლის მიერ დატოვებული. თუ შეიძლება ადამიანმა თავის თავში მოინანიოს ცოდვა მოძღვართან აღსარების გარეშე? ეს რა არის? მე ისე ვიტყოდი, რომ რა თქმა უნდა, ყველანაირ სინანულს შეიწირავს ღმერთი. დიახ. და კარგია. მაგრამ სრულფასოვანი მონანიება მაინც ხდება აღსარებით. მხოლოდ სასულიერო პირებს მიენიჭათ უფლება, რომ ვისაც მიუტევებენ ცოდვებს, ის ცოდვები მიეტევებათ მათ და ვისაც შეკრავენ, შეკრულ იქნებიან წმინდა წერილი აემოს გეუბნება და სხვათა შორის რა არიცით, ახლა კომუნისტები მინდა ვახსენო, რა ხე რა ძალაც იყო, ყველას კარგად მოეხსენება, მაგრამ ჰქონდათ საინტერესო გამონათქვამები და როგორც აღმოჩნდა, ბევრი ბიბლიური გამონათქვამი იყო, უბრალოდ ამ ბიბლიურ გამონათქვამებს ბევრი არასწორი შეურიეს და არასწორი ინტერპრეტაცია მისცეს და ასე და ასე შემდეგ. ერთ-ერთი გამონათქვამი რა იყო, რომ პრაქტიკა არის თეორიის ჩეშმარიტების კრიტერიუმი და ვინც აღსარებელია რა, ის ნათლად ხედავს, ამჩნევს, აი პირად მონანიებასა და აღსარებაში მონანიებას შორის განსხვავება. სხვა სურათი. შეიძლება პირადად ინანიებ, მაგრამ სახსარებაში ინანიებ უკვე წრფელი გულით, არა იქ სულ სხვა შვების შეგრძნება მოდის და განთავისუფლების, ასე რომ თვითონ აი ეს ცხოვრებაც, პრაქტიკაც მიუთითებს იმაზე, თუ რამხელა განსხვავება პირად მონანიებასა და აღსარებაში მღვდელთან წოდების მონანიებას შორის. ასე რომ ესე ვიტყოდი, რომ რა თქმა უნდა, ყველანაირი მონანიება სათნოა უფლისთვის, მაგრამ იმისთვის, რომ სულფასოვნად მოხდეს ცოდებისგან გაძმე და აუცილებელია, რომ ღვთისმსახურების წესს მიმართოთ. კეთილი. როგორ უნდა ვიდგეთ წირვაზე ისე, რომ ჩვენთვის წირვაზე დგომა თეატრალურ სანახაობამდე დგომას არ დაემსგავსოს? Ну, როგორ უნდა ვიდგეთ წირვაზე? უნდა ვიდგეთ ხა ლოცვითი პოზა როგორია, რომ გეხარ შენთვის ჩუმად და ცდილობ, რომ
ლოცვების სიტყვებში ჩაჭდე. Ანუ ურადღებით მოისმინა ლოცვითი სიტყვები. Მე ესე ვიტყოდი. Ძალიან მნიშვნელოვანია ეს. ნაკლებად გეფანდებოდეს გონება. Ხა არ არის დასამალი რა ერთ-ერთი. აქილევსის გუსლი ეს არის ჩვენი რომ გონება გეფანდება. Თვითონ ყურადღება სახასიათებს ესეთვისება რომ არის ხევადი. Ანუ ხან ძლიერდება, ხან სუსტდება და ლოცვის დროსაც ეს ფიქსირდება. Მაგრამ ნუ ნებისყოფასაც მნიშვნელობა აქვს, ნებისყოფის დაძაბვას. Ნუ ყოველ შემთხვევაში ახსარებაში ხშირად გვესმის რომ ლოცვის დროს გონება გვებნევა. Არის ეს მომენტი. Სამწუხაროდ ერთ-ერთი დამამკვირვებელი ღვთისთვისაც რა არის, რა ხმაურია ხოლმე ტაძარში ლოცვის დროს, წირვის დროს და ნებირადად არაერთხელ შევწუხებულად ამის გამო გამოსულა და შენიშვნას მიმიცია და მითქვამს რა ეხა. Თქვათ 2 საათი მოდიხარ და მოდი რა მოდიხარ, ჩუმად იყავი 2 საათი რა არის ეხა ჩუმად გაძლება, ანუ თუ ლაბასაბარო საუბარი გინდა გადიკარე და იქ ლაბარი. Ასე რომ ლოცვითი პოზა ეს არის. Idge shentvis mogzalebit da usmino lotsvit sitqvebs, tomtsa ak bevri momenti ekha. Chota ekha temats ro gavshalot, mimachnia ro samtsokharot chven ragats faktorebs ver vitvalisinebs, tundats imas ro ay magadgat medavitne unda iqos mozodebis imagveze, ars tu ishvetat. Medavite 90-ად ისმის გაურკვეველია და ესეც წარმოიდგინე რომ დგეხარ და მედავითმე გაურკვევლად კითხულობს. Არი არა დამოკვირვებელი ფაქტორი. რა თქმა უნდა. ასე რომ ეს გასათვალისწინებელია. Კეთილი. კეთილი მამაო, მაყურებელია ეთერში. გისმენთ დასვით კითხვა. Алло. დიახ, გისმენთ ეთერში ხართ? ბატონი გურამები და დედა. დიახ, დიახ. და თვითონ ისწორე. დიახ, პირდაპირ ეთერში ხართ და გისმენთ. არა, თვითონ ისწორე როგორ ჩვენი სტუმარი მამა დავით ციცქიშვილიც გისმენთ. დიახ, ძალიან მომწონს ეგ მოდელი ადრესი უსნო ხოლმე და აი ეს მასწერეთ რომ რატომ იქნება სიცხურა ტექსტი? Am gasem o ademdeni adamiania de damstaze, da, pentru că este și un dol de cați de voden. Cristianul va trata oi de sex. Ca să gib. Ანუ ცოდვად რატომ ითვლება სექსუალური კავშირიო? ეს რომ არ ყოფილიყო, ისე ხომ ადამიანები ვერ გაჩნდებოდნენ. ცოდვად არც ითვლება კანონიერი სექსუალური თანაცხოვრება, რა ვიცი. აი мама უკეთესად გაგცემთ, რა თქმა უნდა. Сексуальный кавшири чудо да ритлеба, я се виткуди. Роца канонийере, роца чвардацилеби, жарда да зацарилеби ариан. Калважи, ясе вткват. Маграм, ну, ert-ert мцнеба гвеунеба, мцнеба, эха библии да рас. Гебулобт, рот Мосес мисса. Упалма 10 мцнеба да ert-ert мцнеба არის ასეთი, რო არიმრუშ. Არიმრუშო გულისხმობს რომ ცით რა არის ახლა გარდა იმისა რომ არის რელიგიური კანონები არის კიდევ ზნეობრივი საზოგადოებრივი კანონებიც არის ახლა არავის არ მოეწონება რომ თქვათ ვიღაცა ახლობლის მეუღლესთან თქვათ კავშირი დაამყაროს არა მეზობლის ახლობლებს შორის, ნათესავებს შორის, არის რაღაცა ინტუიცია განახობს, რომ ეს ესე ვიტყოდი უზნეობაა და აღვირახსნილობა, თუ შეიძლება ასე ითქვას და რა თქმა უნდა. ამავე დროს არის ძალიან საინტერესო რამ, იცით, ახლა ჩვენ საუბრობდით, რომ პრაქტიკა არის მეთქი, აღნიშნე ძინა გამოსვლა დროს თეორიის შეშმარდების კრიტერიუმი ეკლესიურ ცხოვრებაში არის ესეთი განზომიერება, რომ ცი ხდები მიზეს შედეგობრივ კავშირს. Კერძოდ, არ არის დასამალი, რომ ზოგჯერ ადამიანი გრძნობს უფლის სასჯელს, აი რა არ მოსწონს. უზენაეს. მისი რა ქმედება.
რაღაც ფიქრებს, ემოციებს აღძლევ გაკანების საშუალებას არა. ეს რამდენად სათნოა უფლისთვის და ერთ-ერთი ძალიან მნიშვნელოვანი არის იმ რუშობის მომენტი. Სულ შეგზნება აქ ადამიანს, როცა არასოდეს მიდის აი ამ კუთხით არა. Ფალიტოვებს საშელივით შემოდის, ხელი არ ემართება რაღაცა. Შეიძლება ერული ტერმინია, მაგრამ უარყოფითი აურა წარმოიქმნება მის გარშემო, დაძაბულობას გრძნობს. Ანუ სულ შეგზნება რომ რაღაც იმას არაკეთებს, რაც უფლისთვის სათნოა. Ეს კიდევ მეორე ფიმაზეა ლაპარაკი, როდესაც ეს ურთიერთობა არაკანონიერია. Მაგრამ ნუ ახლა პირდაპირ უნდა ითქვას, რომ საკუთარშორისაც შეიძლება იყოს ისეთი ურთიერთობის ფორმები სექსუალური, რომელიც ასევე მიუღებელია. Და იმ შემთხვევაშიც ადამიანს აქვს ისეთი შეგრძნება, რომ უპლისტებს ეს არ არის სათნო. ასე. კეთილი. ესე იგი, მარიამ გწერს, რას ნიშნავს სიტყვები, ვისაც საკუთარი სული უყვარს, დაღუპავს მას. პირდაპირ თვითონ სიტყვები გცემს ამაზე პასუხს, ხო? რა თქმა უნდა, არ დაღუპავს საკუთარ სულს, ვისაც დაღუპავს. რა თქმა უნდა, ხა. არ დაღუპავს სულს, ხა. სულს რა ღუპავს, ღუპავს ცოდვები არა არის, მაგალითად აი ესეთი ვენებები, რომელსაც სასიკვდილოს უწოდებენ. ეს არის თქვათ აპარტავნება, მრისხანება, მრუშობა, ერაზეც გამომახვილეთ ყურადღება, ნაყრუანება და სასიკვდილოს იმიტომ უწოდებენ, რომ სასიკვდილოდ აზიანებს სულს, ხო და ხა, ვისაც არ უნდა სულის დაღუპვა, აი ამ ცოდვებს განერიდება და ცდილობს, რომ თავი აარიდოს მათ. კეთილი. ესეთი კითხვა არის. როგორ ვებრძოლოთ ნაყრევანებას? ნაყრევანებას როგორ უნდა ვებრძოლოთ? ესე ვიტყოდი, რომ ჩვენ გასაკეთებას ვერ გააკეთებს. მაგალითად, მარხვის დროს არის ესეთი დაუწერელი თუ დაწერილი კანონები, რომ უნდა ადგე, როდესაც ოდნავშია. ან უნდა წარმოიდგინო, რამდენს მიიღებ და იმის ამის მეოთხედი მიიღო. ან კიდე რა არის, ხა, უნდა წარმოიდგინო ის, რაც შენ ორგანიზმს ჭირდება დანაყრებისთვის და მე ხა ის, რაც უკვე სასადგმელობისთვის არის განკუთვნილი, მაგალითად, ხა ნამცხვარს რო შეჭამ, ის უკვე აღარ ჭირდება დანაყრებისთვის, უბრალოდ გინდა რომ დატკბია ნამცხვრით. ანუ უნდა გამოყო რაც სჭირდება შენ ორგანიზმს და რაც უკვე ემსახურება შენი გრძნობების დატკბობას, მე ესე ვიტყოდი და აი როდესაც ხედავ რომ უკვე მიდიხარ იმისკენ რომ გამსუნაბებისკენ ეს შენ დანაყრებისთვის კი არ გჭირდება არამედ გინდა რომ სიამოვნება მიიღო, არა უნდა პირი დახურო, მე ესე ვიტყოდი. ეხა ბევრი ნიუანსია. ყველანაირ ცოდვას აღმოაჩენს ადამიანის საკუთარ თავში. აი მაგალითად ხშირად მარტო რჩებიან ხოლმე. მარტო არიან სახში, ან სახში ხშირად უწევთ ყოფნა იქ. არც თუ იშვიათად უსუნაგდებიან ხოლმე. ხარაშაიდებენ პირში ხარას და თუ ჩვევაში გადავიდა რა, სადღაც ყველამ შეიძლება შეამჩნიოს ეს. ხო და ამიტომაც ახლა რო შეამჩნევ არა იქ მარტივია რა კიდევ მეორე მიდგომა რომ ატყობ რო უკვე ზედმეტად მოგდეს აქცენტი იმაზე რომ სიამოვნება მიიღო საჭმელისგან პირს გუმავ და არღებულობ საკვებს. ანუ აი ეს მომენტია. კიდე არის ისიც რომ სხვადასხვა სახე გამოიყოფა ნაყრევანების. ერთ-ერთია მაგალითად ჭამენ ყველაფერს, მაგრამ არის მაგალითად აი გურმანებს უწოდებენ, როდესაც არჩევენ ხოლმე საჭმელს, რომ დელიკატესის, განსაკუთრებით გემრიელს და ამ შემთხვევაში თუ შეამჩნია ის ტენდენცია, რომ ამის გეხარ მიდრეგილი იქ სადღაც მეორეობაში, განსაკუთრებით მაღაზიაში მიდიხარ, რომ საკვები იყოს რა ამ დროს, შეეცადე რომ ნუ წახვალ და ნუ იყიდი. თუმცა ახლა მართალი გითხრა, ზედმეტი დაკომპლექსების მომხრეც არა ვარ მე, ხანდახან ადამიანმა საკვებითაც შეიძლება მიიღოს სიამოვნება, არ ეგეთი.
sahe bagel tata, în monastir și cam gen nugeș. Ehe, monastirul îți scoare bertulia, da, zimia, da, vazile, handa, ha, bagel tata, nugeș și șeile, bă, mi-e rod, bagel tata, ubra loc, am petit, n-am scurit, da. Mie se vede codia sero, ai, zedme tot obișnuit cu crețara, ar handa, ha, șeile, bă, s-a plătit siem, nu mai rodi s-a zis. Ugure, ai, hteba, asa tot cat, ne bizgam o hatule, bă, da, dintr-o sută, pa, mă, sara, ai, sucă. Arăsorie. Sărtot este dava bolă obdiro. Titlul ia de mine. Tavat ce dau stavis pete sta. Nacolo ne va sate șeche. Ce un gasa gădu zvarin al gagetips. O să xe dau roze. Dvei tac mogdis. Surul da mistra pe la sate mi tco bisara unda tavi șeica. Tiroazet gomis dros adamies moțqeniloba rom eupleba amis mizezi ra aris rita ixneba. Nu amis mizezi ese vitqodi bevri ram sheileba iqos ert-erti ari rats tkvit ara gulis khmeri. Lotsvanot gekhar da goneba sva martulebit ari. Di. Sva temebi shemodis ese vitqodi. Ეს ალბათ ყველაზე მნიშვნელოვანი მომენტია. ეხა ზოგი შეიძლება დამეთანხმო, ზოგი არა, მაგრამ ალბათ პირველ ბლოკსაც გააჩნია. Ну, ზოგიერთი არის ეხა გამორჩეული მადლის სასულიერო პირი, მისი ჩატარებელი წერა მაიცხა გაზომილებაში. Და ნუ აი პირიქით რო ვთქვათ, ესე იგი ადამიანს სიხარულის განცდარო მეუფლება ტაძარში რას ნიშნავს? Იმას ნიშნავს, რომ სწორად ვითარდება ადამიანი თუ ეშმაკსაც შეუძლია აღუძრას სრუ სიხარული, რომ ხილში ჩააგდოს იგიო, აი იგივე მაყურებელი გწერს. Ну, გააჩნია სიხარულს, კი, ხა შეიძლება ექსტაზური სიხარულიც იყოს ეს, ამიტომაც აქ გასაზრებელია რა, თვითონ რომელ პიროვნებასთან გაქვს საქმე. Tot am zgomot unde ga analizos are tu ara midregili khiblisken ramdena cheinisleba ekstazuri momentebi ase da ase shemdeg ase rom ol konkretul shemtkhovashi unde ga analizdes ra is shegzebebi romelis tanakhlos am sikhalos ketili maqurebelia eterchi gismet dasvit kitkva shidoba tkenda damlotsit mamao mertva dagots ai kharet Mama, თქვენთან მე ძალიან მე წმინდა გიორგის მრევლი ვარ რუსთავის. Ძალიან კარგი მოძღვარი მყავს, მაგრამ ყველაფერს ვერ ვეუნები და ვერ მივდივარ იქამდე, ძალიან ხშირად მე კოვიდებში მუშაობ. Мама, ესეთი შეკითხვა მაქვს თქვენთან. Აი რომ მოვდივარ მე სამსახურიდან, ჩამოვილი ტაძრებს და ვკითხულობ ლოცვას. Ამ ლოცვას წვეეთ, იმიტომ რომ გამოვილი მეტეხის ტაძარს, გამოვილი სიონის ტაძარს და ლოცულობ იქ 100,000 წმინდა მოწამეს მოიხსენებ იქ შუშანიკ დედოფალს და აი ლოცვას წვეეთ შუაში და მე მოვდივარ და ისე ვაგრძელებ და ეს ერთი კითხვა ხო თუნდაც ხომ არ მეცხლება რომ წვეეთ ლოცვას და მე ისე ვაგრძელებ და მეორე კითხვა კიდე ასეთი მაქვს რომ ისა აი როცა ლოცვებს კითხულობ ან რაღაცა ფსალმუნებს მაგალითად ან სახარებას ვერ ვასწრებ ყოველ დღე ჯგუფში ვარ და ვერ ვასწრებ წაკითხვას და მეორე დღესით ორს კითხულობ მამაო და ესე ცოდოთ მეთლება დიდი მადლობა ყურადღებისთვის და გაიხარეთ დაგლოცვებს ესეთ რა არის ალბათ უნდა განვასხოვოთ რატო წყდება ლოცვა თუ იმიტომ წდება რომ ამის მიზეზი სიზარმაცი, ამის მიზეზი არის რაღაცა ყოფითი მომენტები და შეიძლება არ შეწყდეს არა ამ შემთხვევაში არ არის საპატიო მიზეზი მე ესე ვიტყოდი და თუ ეხა ქუჩაში ხართ მოილოცავთ ტაძრებს იქ გადაადგილდებით და იძულებული ხართ შეწყდეს ლოცვა რა ამ შემთხვევაში ვერაფერ ისე დიდს ცოდვის მიერ მე ვერ ხედავ მართალი რომ გითხრათ რა თუ შეიძლება ასე იყოს. ასე რომ შეიძლება წვეტილი ამ შემთხვევაში ლოცვა. იგივე შეიძლება ითქვას კანონის შესრულებასთან დაკავშირებითაც. თუ დღის განმავლობაში ვერ მოასარით არა. Ну, ჩვენი ცხოვრება ზოგჯერ რთულია რა იქ შეიძლება ბავშვები ამოსავლელი სამსახურებრივი საქმეებია ის არის ეს არის და ну შეიძლება დრო არ გეყოთ. Am შემთხვევაში, აქაც ვერ ხედავ მე დიდ
ასე ვთქვათ, რაიმე პრობლემას, რომ მეორე დღეს აი ნაზღაუროთ და წაიგითხოთ. Ზოგჯერ არის მაგალითად თუნდაც ფიზიკურად ხა აი ვთქვათ ზიარების წინალოცვები რო არის წასაკითხი ზოგჯერ ვეუბნები, რომ მემრევს რომ შეგიძლია დაიწყო საღამოთი და შეისვენო, მერე კიდე გააგრძელო და ასე და ასე შემდეგ, ასე რომ გააჩნია მიზეზი რა არის ლოცვის შეწყვეტის და როდესაც ეს მიზეზი არ არის იზარმაცე, არ არის უპასუხისგებლობა, არ არის ის რომ შეგიძლია, მაგრამ მაინც ყოფით საქმეებზე გადაერთვები, შეგიძლია არ გადაერთო, ამ შემთხვევაში მე დიდ სირთულეს ვერ ხედავ წყვეტილი ლოცვის შემთხვევაში. კეთილი. Psalmutan დაკავშირებით კიდევ ერთ კითხვას წერენ, ანუ კავშირში ფაქტია. ესე იგი, ფსალმონის კითხვას რამდენად აქვს შედეგი, როდესაც არ გვესმის მრავალი სიტყვა და მისი შინაარსია? ასაგებია. ეცეთ რა არის, ნუ საერთოდ ახლა მე ესე ვიტყოდი, რომ პირადად ახლა გავიხსენებ ჩემი ცხოვრებისეულ ეპიზოდს. Მაღაზ გარკვეული პერიოდი დავდიოდი რუსულ ტაძარში ვესწრებოდი მსახურებას, ნუ მაშინ ერისკაცი ვიყავი და ნუ ძველ რუსულად იყო მაინც სლავურად და ბევრი სიტყვა არ მესმოდა, მაგრამ გულახდელად რომ გითხარ, უფრო კარგად გვზნობდი თავს იქ ვიდრე ქართულ ტაძარში, სადაც თითქმის ყველა სიტყვა მესმოდა, ამიტომაც იქ ესეთი რამ გავიგო ფრაზა, რომელიც დაიცხოვრება მე რაღაცნაირად მახსოვს, რომ სულს ესმის. შეიძლება გონებას არ ესმის, მაგრამ სულს ესმის. ასე რომ აი აქ ეს კანონი არის, ლოცვითი ენა არის. Ну, არის კიდე ის, რომ შეიძლება ახლა ძველ ქართული სიტყვები ფსალმუნის არ გესმის, მაგრამ არის ესეთი წესი, რომ შეიძლება ახალ ქართული ფსალმუნის ტექსტი აიღო და შეადარო, თქვათ, პარალელურად, იმისთვის, რომ აზრობრივი შინაარსი გაიგო, ესეც შეიძლება მიმართო, თუმცა სალოცავიანი არის მაინც ძველ ქართული, მე ესე ვიტყოდი, მაგრამ ნუ ესე უპასუხებდი, რომ რა თქმა უნდა, ძალიან კარგია, როდესაც იაზრებ ლოცვის შინაარსი გაცმის, მაგრამ შეიძლება არ გაცმის, მაგრამ ეს არ ნიშნავს, რომ შენ სულზე კეთილს ყოფილ გავლენას არ ახდენს ეს ყველაფერი. კი ბატონო. თუ ადამიანი რასაც არასწორად აკეთებს, ეს ყველაფერი ეშმაკისგან არისო? ისეთ არის ახლა მე ყველგან ეშმაკს არ ჩავჩურთავდი რა. რა თქმა უნდა, ლომის სილი მოდის, მაგრამ ნუ ეს არ არის რომ ვთქვათ, ყველგან ეშმაკის ხელი დავინახო და თვითონ ადამიანური მომენტი არ გამოვყოთ. აი მაგალითად არის ესეთი ნება, ნებითი განსხვავება აი მოწყალების გაღებასთან დაკავშირებით. ანტონი დიდი გამოყოფს, რომ არის ღვთაებრივი ნება, არის ადამიანური და არის ეშმაკისეული. აი ვთქვათ, ღვთაებრივი რას გულისხმობს? როდესაც ვთქვათ მოწყალებას გაიღებ და ეს ღვთისთვის სათნოა. არის ეშმაკისეული, როდესაც მაგალითად აი მოწყალებას გაიღებ იმისთვის, რომ სხვამ დაინახოს, პიარი გაიგეთო ანგარების მიზნით. გარეგნულად მოწყალების გაღება, მაგრამ მოტივი არის არასწორი. არის ადამიანური. ადამიანი რას გულისხმობს? იცით, აი მარტივი მაგალითს მოვიყვარა, აი თქვა ცხოვრებისეულს, რომ გასაგებია. თქვა საქართველოა, ხო, ბავშვია და მისი მშობელი გირეკავს, რომ იცი რა, მოდი რა გამოსდა აქ ჩასაბარებელი და მოდი ჩაუწყი გამოსდა იმ ლექტორ შენის. Ну, ადამიანურად პატივს ქალაქურად ასე ვთქვა, მაგრამ სორია ხა, ალბათ უნდა ესწავლა ხო იმ ბავშვს. აი ეგრე შეასახა. ამიტომაც აი რაც თქვი, მოწყალების გაღებასთან დაკავშირებით ადამიანური მომენტის გამო იყოფ. არის ეშმაკისეული ადამიანი, არ შეიძლება არასურათი ქცევი და ეგ
Lauto, trada mea, s-ar asori că de mi-su pleba. Ese girogur, da, vehmarot, adamia, sromelic, ceamășur, da, eclesias, da, armodis, samsa, huridan, romelic, mas, arasor, zazea, enepso. Ani, puțer să se chitos. Nu, mă vor da, vehmarot, ce runda, mai să vit codi. Auxnat, magram, cola auxnelată argument gheba mai este, pare este ticanoria, psihologiuri, nu am odziu, mă odziu, mi s-a dat mereu, mi s-a dat autoritate. Ima nu da auxnas, tau sabutos, hoda e ha, mă gurgit ha, tertiari auxnat, da sabuteba, da, meori e ha. Cartcos, cargi, cam goni unde au, ara, titeul lui Cioan Dagani, atskudeba, am sirtul, sroeune, magram, arismes. Am da gaget, am șept, hoci, voci, dacčenie, tușel, vase, tușel, schiareha. Hmerti arzala, dupsa, da mi-a zis, am medine, tu. Upal și eul ieru, se pucă, da, matskone, bag za zidare, nu s-ar da. Și asta, am zis, am gata, ui suplus, da, i s-ar ereva, ciuans, tschorebaș. Tore, rare, mistis, adamenis, pedișa slovga, te sobiske, ciora șegulia, ciora șegulia. Movindomot, ausnat, gausno beorot, magram gideu meorep, SRT, adam meoria, rodisac, uzloe bazganisti, am kothit, am șem tkoși, da, ucheni, am, lotsua, da, zogdien, lodini, nu zogdien, am obzit, es adameni, am mistis. Anda canari ro trozi adre guinda es celebia saciro ro mihte sadamira asratseps gasagibia maqurebelia iso gismet dasvit kitkva etershi khart თქვენ ფსიქოლოგის სტანდავით და ამავე დროს სასულიერო პირით და აი განსაკუთრებულად მაინტერესებს თქვენი პასუხი. Მე მინდა შეგეკითხოთ შიშთან დაკავშირებით. Ახლა ძალიან ისეთი სიტუაცია ქონდა პანდემიასთან დაკავშირებით. Მე ეს ომები და ეკრანზე ტელევიზორს რომელსაც არ უნდა გადართო sule sașineli cadre, biesu bedure baratic deva, da, zalian mukme de psihit me, asa covania damianiva, čemzecki, miuhedevati mi s-ar omazie rebel, da, s-ar rebeliva, ai čemzec, čem psihologia zeci mukme da, da, rogor davicat baușvetic, oceahiste urebic, da, kidevicit ra. Ai esnd gomareoba, șemdec, sizmarși, cicco sizmarși, isaheba, ragat nairata, ai zeci potiani zili, sizmarși. Da, handa, handa, ahteva holme kidec, es sizbare. Ai zalien mai interesant, tkveni șehedule, vadet, tkveni azri, tristisat, madloba, zgehdit. Gmadlob, zaris, sa gmod sa interesul, kitho, actual, uriam, vedros. Da. Tam nișnelovani. Nu, eserterti, urtulesi speru, ačuani, și șeptangam glava, mai se retrude. Sarta teliceni, schorobe, sari, siptuli și stangam glava. Oda și si si kitaes, si șitgas. Oda ne e si si kitaes. Sapuzuli, anu. Sapuzuli, sari, atkmanda. Oda pe ea maze datis. Nu am zadu. Când ați făcut lebiste smera, o lăsăm de data de mine să sucistă, o lăsă stresul lui esaris, tu și leba să i tocos. Harașe leba și ștând dacă au și lebit i tocos. Pevri nuanse. Pevri. Nu, are psihologiuri în care, are religiuri, mi se uit cu de. Psihologiuri razgulis, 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 razgulis,
კადრებს, გადაცემებს. Ეხა თუ ჩართე და უყურე ამ საშინელებს, ეხა დღეს ხედავთ რა ვითარება როგორი გააფთრებული ბრძოლა მიდის ჩვენ მეზობელ სახელმწიფოში და როგორი ვიტანჯები ჩვენ ამის გამო რა. Როცა ხედავ როგორ ზედმეტად მოქმედებს ეს რა, ჯობია რომ გამორთო ეს გადაცემა. Are ესეთი სახეობა შიშის მაგალითად აი როდესაც სამედიცინო ლიტერატურას კითხულობ და ავადმყოფობის სიმპტომებს იქ რო წაიკითხავ, მგონია რომ შენ გჭირს ეს სნეულება, ამიტომ ვეუბნები ხშირად რომ დანები, ნუ კითხულობ, იმიტომ რომ შენ თავს დაუკავშირებ ამას. Ასე რომ ზოგჯერ ინფორმაციის დაბლოკვა უნდა მოახდინო რა იმისთვის, რომ შიშმა ფესვები არ გაიდგას. Ეს ძალიან მნიშვნელოვანია. Მაგრამ მიუხედავად ამისა, მაინც ჩვენ შიშებს ვერ ავწდებით. ეხა შიშის წარმოშობის ერთ-ერთი მექანიზმი რა არის? თქვათ, მატრამებელი სიტუაცია. თქვათ, ბავშვი შეაშინეს სიბნელეში. Და ჯარდარჩა ეს სიბნელის შიში. Შეიძლება სიბნელის შიში კი არ დარჩა მარტო, ამეთ ეს შიში აღსნერად განვითარდა და დარჩა მარტო დარჩენი შიშით, ანუ გადასხვაფერდა. თქვათ, მეტროში ცუდად გახდა. დარჩა დახრული სივრცის შიში. თქვათ, ძაღლები გამოეკიდნენ ადრე არეშინო და დარჩა ძაღლების შიში. ანუ ცხოვრება ისე მოწყობილი, რომ აპროვიცირებელი არის ხშირი შიშის გაჩენის. Და აი ფსიქოლოგიური მექანიზმი რა არის ეს ხშირად, რომ ჯერ ნუ ფსიქოთერაპევტი მიდის იქამდე, რომ აი პირველი საწყისი ეტაპი გამოყოს, საიდან წარმოიშვა ეს შიში. მთელი შემთხვევაში ეს არის დავიწყებული და არ ცნობიერდება. Არის ეს ეტაპი. აი გაცნობიერება, საიდან დაიწყო ეს ყველაფერი. ეს არის მნიშვნელოვანი. მე ერთ-ერთი საშუალება დაძლევის, მე ესე ვიტყოდი არის რა, რომ მთელი შემთხვევაში ჩვენ შეცდომას უშვებთ რა კუთხით, რომ გაღორბივათ შიშს და იმისთვის, რომ შიში მოიხსნას, ამისთვის საჭიროა შიშს თვალებში შევხედოთ. კერძოდ, აი მაგალითად ადამიანს ეშინია, რომელიმე მწერის, არის ესეთი ბიჰევიორისტული მიდგომა. ფსიქოლოგიაში გულისხმობს რა ისიც, რომ ჯერ მაგალითად მიიყვანენ, არის მინა და მინის იქით არის, არიან ეს მწერები, რომელსაც ეშინია. ჯერ აღურებინებენ, მერე შეიყვანენ, მერე შეიძლება ხელი მოაკიდინონ. ანუ კი არ გარბის, არამედ შიშის პირიქით ცდილობს დაძლიოს ნელ-ნელა. ხო, პირდაპირ მიმართულებით მედის. არის მაგალითად აი ფსიქოთერაპული ხერხი ასეთი, თქვათ, როდესაც ეშინია მარტო გასვლის, ხო? შეიძლება ჯერ წარმოსახვით გაიყვანოს. მოდი აბა ხა წარმოიდგინე, გადიხარ სადარბაზოში, ჯდები ლიფტში. ხა გადიხარ ქუჩაში. ანუ აჩვევ. დიახ. Ну, мере შეიძლება უკვე ახლობელთან ერთად გავიდეს, მერე მარტო გავიდეს მოკლე მანძილზე. Ანუ ეს ძალიან მნიშვნელოვანია, კი არ გაექცე შიშს, არამედ თუ შეიძლება ასე ითქვას, წახვიდე მისი შემხვედრი მიმართულებით. ასევე ეხა უნდა ითქვას ის, რომ ეკლესიის წიაღში რა ხდება, იცით, ხდება ის, რომ უკვე ხდება სხვა კუთხითაც გაანალიზება. არა მხოლოდ ფსიქოლოგიური ფაქტორები გამოიყოფა, არამედ ეხა მე ხშირად ვამბობ, რომ არის ფსიქოლოგიური ფაქტორები, ეხა ყველა შეიძლება ვერ ჩამოვთვალო. მთელი შეიძლება ლექცია წაიკითხოს ადამიანმა ამ თემასთან დაკავშირებით, მაგრამ არის რელიგიური მომენტი რა კუთხით, იცით, რომ ღვთისაწინააღმდეგო ძალა ძირითადად არის ფსიქოლოგიურად მებრძოლი. ეგეთ რა შეესაქმე, ხო და ეს ძალა რას აკეთებს? ეს ძალა აკეთებს, რომ აი შიშ გაუსაძლის ხდის, ადრამეტიზირებს ყველაფერს. გაუსაძლის, გაგიხდის
ამანთყოფობიში, სიკვდილიში, გეტრაშია საქმე. ხო და აი ამ შემთხვევაში ხა როგორ გითხრათ, მარტო ფსიქოლოგიური მეთოდებით შიშის გამკლავება, ფიქრობ რომ ეს არასრულია. ამიტომაც აი ზოგჯერ მეუბნები რომ ერთ-ერთი საშუალება არის თქო ახსარებაში თქმა. ახსარებას აქვს ასეთი კანონი, რომ შესაძაც შენი ვარყოფითი ფიქრების, ემოციების შესახებ, შფოთის შესახებ ამბობ ახსარებაში. Teric și într-o și sustebes. Bevșe om ce ne vies. Uți am hăs și într-o și da, e schile, dar am hălut codul și martul le bitmi din seara, met oarcă pe tipic revis, emoție, bisara. Ne se zmiște un an, psihologie, și obis montanie. Tu și le basei tu cas. Lotsua, ți-ar mai dgine tu, ne-i tăti. Snobili se ti. Scem monazonia. Gitre, ai și șiro, mugedzale, panicuri, da. Ai să vii tot irom. Adamieni, am să vedem ce te pare. Ați mame ce ți-o robi, panicura ce ești unde. Ai un dagag, e tomet, gitre, cam o stilizare în monazonia. E să sloțo, nu da, e scu. Hutiat, e tot mai zot. Ertelit sașul de barie, soslot, soda, ne-am nișnovat, nimic, dar am și atunci și borot, iar cu tanga cerebului, dar am și gimza preps. Tu și le bazei tu cos. Ertelit sașul de barie, gat să nu biere, bai, zogger, e panicuri și și șemodis, dar e sarari, sapuzulieni, ai get analogii ur situația și copil, ha, mare arperi dacă martinie. Dar e o gaihsene, pam, gola, persro, analogii ur situația și arperi armogivi, dar mere, ați nu biere, presere, ca buchebule, și el și el, ar musa cu isna copianu, analize, pe vragața, stau pe biro, e saris, și el, ar musa cu isna copi. Este sașuele, bă, este saris. Și ștangam globa, e schelone, bă, da, e să vii tot diro, adviliararis. Pune vita țarien, șpotieni adamiene, arien, vidregili. Are ai rogul să ai temperamente, are ai melancholiul, temperamente sa adamieni, sa disken, zuhare disken, are ai ari adamieni. Vidregili, șpotisken, zogi nagleba, zogi metatase. E să uit rodiro, ai zogirț, pune bat scăsuțcops. Da. Ertherti urtulesi, ce ni copiti, ცხოვრების ამოცანა არის შიშთან გამგლავება, შფოთთან გამგლავება, მე ესე ვიტყოდი და ეს არის ხელოვნება. Ბევრი ნიუანსი გამოიყოფა და ამ შემთხვევაში ხა შეიძლება კიდევ მეორე ფის იმდენად რთული თემაა, რომ ბოლომდე ვერ ამოვწურავს სათქმელს, მაგრამ კონკრეტული სიტუაციაც უნდა გაანალიზდეს და მე ესე ვიტყოდი, რომ აი ეს ყველაზე კარგი მიმართულება ეს არის ფსიქოლოგიური და სულიერი გამოცდილების შერწყმა. Იმიტომ რომ მრავალი შიშის უკან დგას ეშმაკი. კეთილი მამა, მაყურებელი ეთერში მოვისმინოთ კითხვა. გისმენთ და ასვით კითხვა. Თავიდან გადმორეკავს ალბათ, ვერ შემოდის ეთერში. Facebook-ი თხები გავგრძელოთ. Რა უფრო მნიშვნელოვანია ახსარებისას? Საუბრობდეთ სულიერ მდგომარეობაზე, მაგალითად როგორი ვარ, თუ მათ ნაყოფებზე, ანუ რა შევწოდეთ? Როგორი ვარ? Sira are ha bolom de armes mis kitkho Natalia bitnat. Kha axsarabis dos ra ari mishtovani rom. Kha mero momartaven. Ai kitkhvit, rogor momemzado axsarabis tus beubne. Ra ari sa axsarabo temebi. Qolas ragat chestovebi gok tavshobuli tskhorobashi. Ragațas nanopt, ragațas se nisip kejnit. Tlitro shevtsodet. Da. Es ratkomanda saxsarebo temebia. Amave dros.
საახსარებო თემებია აი ეს ნაკლოვანებები რომელიც ჩვენ გაქვს და ვერ ასწორებს ის უსტებს თავის გამოვლენებით. ზოგჯერ დაკონკრეტება საჭირო არის გამოთქვა ეშმაკი დეტალებში. იმალება. აღსარების ჩაბარება ხელოვნებაა სხვათა შორის. ესე ძალიან მნიშვნელოვანია. Da, აღსარებაში უნდა იყო ის რაც ხარ. Ფიქრები, ემოციები, კომპლექსები, შიშები, ესე ვიტყოდი, შენი სულიერი მდგომარეობა, ესე ძალიან მნიშვნელოვანია. Ანუ შეიძლება ცოდვა არ არის, მაგრამ როგორ გითხრა, შიშია. Da. ეგეთ. ხა შიშია, ხა ვერ დაარქვევ, რომ ცოდვა რაღაცის გეშინია, მაგრამ ესე სათქმელია. Კი. Ну, ხა ფსიქოლოგიური თუ სულიერი მდგომარეობა არა, ეს ახსაცარია. Უნდა თავისუფლდე თუნდაც იმ შიშში. ყველაფერი, რომელიც უარყოფით მუხს ატარებს და გაწუხებს, გაწვალებს, ის ითქმება. გასა. Ყველა კითხვა ხა რომ მოდიან ჩემთან ვეუბნები. აქ ირონიული ერთფერი საუბარი არ არის. გონია სასაცილოა, კითხვა გონია უხერხული. არა, გაწუხებს კითხვა ისვა. ხა არის კითხვები, რომელზეც მე პასუხი არ მაქვს და რამდენი კითხვა ეგრე. ადამიანის გონება ძალიან შეზღუდულია. ყველაფერი რაც გაწუხებს ამბობ და არის ფარგლები მარტო ცოდვებით. ასე რომ ალბათ ნუ ახლა უფრო გავიგე კითხვა. არამხოლოდ ცოდვები, არამედ შენი შემაწუხებელი სულიერი ფსიქოლოგიური მდგომარეობა სულ უნდა აღიწეროს და მოთხრობა უნდა დაწერო, მაგრამ შეიძლება შემთხვევაში დაკონკრეტებაა საჭირო. კეთილი მაყურებელია ეთერში. გისმენთ დასვით კითხვა. ეთერში ხართ. მშვიდობა მამებო. მშვიდობა გაიხარით. გაიხარით. მშვიდობა. დაბლოცეთ თუ შეიძლება. ხო დაბლოცეთ. мама гурам ყველი სტუმარი გარდა იმისა რომ სასულიერო პირია ფსიქოლოგიც არის და სპეციალურად შევარჩიე შეკითხვა მისთვის შესაფერისი კი ბატონო ახალს ვერაფერს ვიტყვი თუ მოგახსენებთ რომ ცნობილია რომ ჯობია ცოტა წავიკითხოთ და გულიანად ლოცვები ყურადღებით ვიდრე ბევრი წავიკითხოთ და მექანიკურად მე აი ამ წეს ვერ ვიცავ და ეხლა გეტყვით რატომ. აი ავიღოთ რომელიმე კონკრეტული დღე. Ну დაუსად წასაკითხი მაქვს мама გაბრიელის დაუძდომელი. Და ვარ გადატვირთული ან გადაღლილი. Მე მაინც ვკითხულობ მექანიკურად, მაგრამ მაინც ვკითხულობ, რადგან იცით რას ფიქრობ. Მე ხომ ის მელოდება, იმან ხო იცის, რომ მე ამ დღეს ეს უნდა წავიკითხო და პასუხის მგებლობის გრძნობა მაქვს ძალიან დიდი. არა მარტო წმინდანებთან კი არა, უბრალოდ საერო ადამიანებთანაც და ძალიან მაინტერესებს мама დავითის აზრი, გულუბრყვილო ხომ არ არის ჩემი ფიქრი. დიდი მადლობა. დიდი მადლობა ზარისთვის. პირადად მე არა ესეთი გამონათქვამი თეთრი შური. აჰა. მაგალითად ცხოვრებაში შემშურები ადამიანების პრობლემებს არ განეკითხავენ და რამდენიმე კაცი შეხვდა რომელიც ძვირს არ იტყოდა სხვაზე. ერთ-ერთი ხა გარდაცვლილია მაგალითად აი მამაშიო იყოს ტყინჩუცის მონასტრის წინამძღვარი მასოს. მაზე ამბობდნენ რომ გადაცული რო არ იყო შეიძლება მოვრიდებოდი რომ აი რომ გაიგონებდა მაგალითად რომ სხვაზე ცუც ლაპარაკობდნენო. დახრიდაო თავსო თავის ერაკში მიდიოდა და ერთ-ერთი მოძღვარი ამბობდა რომ ყვებოდა ამის შესახებ რომ ჩვენ კიდე ყურები გიფართოვდებაო გვინდა გავიგოთ რა ესეთი ავიცნობის მოყვარება ახასიათებს ადამიანს. ხო და რატო დავიწყე ეს არ ერთ-ერთი პირადად მე პატივს წემდა რაღაცა გუთხით შურს იმ ხალხის რომელსაც შეუძლია რომ აი მაგალითად დაღლილია და ქანცულია და კანონი აქვს წასაკითხი დგება კითხულობს აი ესეთი ნებისყოფის სიძლიერეს იჩენს თუ შეიძლება ასე ითქვას და ხავს საკუთარ თავს ხა პირადად მე რამდენჯერ ყოფილა რომ თავი დამინებებია იმიტომ რომ ძალიან დაღლილი ვარ და ვთქვათ მიფიქრია რომ
razrie, doamne bagame panteba, da David Anjo, magram, e zargulis cum strugi de noroc, dit pati v sarce, ima damian, s-am saceuli, am izgadalah. Harogul githat, e cicore barem, rau zahna govani. Are psihologii ori factori, kerzot rarom. Ai curat greba vaxene, rodi sa curat greba grebari, rodi sa dada america, da canțulia, curat greba sustep. E sa are psihologii ori care ne-am demat. E ha, și ce-am tot și eu ne bine, vreau să rom. Tu gada canțulia, ha, modi da isune, da mere zai githere, ercead da isune. Zalem nișuvani ies. Tu, magali da televizor su gure, da greve mie de kide, la sus kit hulu, paraic. Ganz hobas, ruse ce igo, ghit ce om, magali da tu, hoti tot daj de bun nenda. Siciume sus. Siciume și igo, nenda, mere kit hulu, la sus. Asta e roare, factorul meu, mi-a zis, asta toali sine, mere, magram. Imis mirma, are kide, adamenuri, hoacili, da, aici, kalbatuni. Robert, suam da githosar, mihoate mi s-ar uti githos, ac psihologul e factor, e bis tagnine, bahteba, matiga autualis e nebloba. Pe picro pro, apșem tohoș, e argiga autualis e nebloba, da hoatlis, manici nebelia, dar am zgoneba, taepantos, roz, aragulis mirec, ai githos, e ca, robur githrat. Saladops, cargi gagevi, sa gutar tavse, midis roads, mindas, tavisi miagos, da? Albate slocos, mana era ce e zile, bara, tu și le base, tu as. Aserom, mi-am șem tkova și am dulat. Cargi mi martule, vidim am șit. Etil. Leila Kucers, moge salme vid. Imbic zvuqvarvar, vinc chemtvis mkholod megobaria. Vfikrob chemi megobrobat kivils aqenebda da davshordit. Mere isev shemekhmiana, chota tsivat vupasukhe, shemde gavobrazdi da agar mouzeria. Gavigi rom tvit mklelobas tsada. Lamis chkuaze shevishale es rom mitkhra. Shemde amixsna rom tsudat grznobda tavs, tsudi fikrebi khonda da imitom momtsera dalaparakeba undo da chemtan. Dremde tavs vidanashaulebt tsivad rom ar mepasukha da ar gaobrazebodi ikneba etkva ra atsukhebda da es ar shemtkhveoda. Mkhvdeltan axsarebashi mounaniebia es tsodva da dremde nanobs. Tsodvashi metvleba me es da rogor shevumsubuko. Mas rogor davekhmaro misi sulistvis rom Misi sulistvis romeli lotsvebi vikitkho. Da mec rogor shevimsubuko eso tu tsodvashi metvleba. Ano, picu guarda, da, uari utkhra. Uari utkhra, da. Citra ari, nu, e sa vitkhodi, ro, tu liga sa analizebelia, sa ertot ekha, rodesats, adamians uqvar khar da shen sapasukho. Snuba gagacini, atunci când jobia, urtirto barcom, desim, urtirto. Șentan șehvedra, mimocera, rais, mistuis, kneba, kevilis, ganu, ahlebeli, aser, es, poziția. Kvetrad, aser, kot, ceamu, șoreba, es, storia, ra, urtirto. Tordazia, nu, este și în tordazia, de mi-a dorit. Este psihologul de disconfort, nu, e ciro. Ima damienta, și în tordazia, barșet, gebada, olima, stanul, tirtoba, aris, uharkolobi, și în zneb. Deci, spicrups, rehla, imi tom naharu, ikne, homar, moveț, on, ne, dar, arat, sada, nu, o, la, de tal și, e zepshel, mosacit, mă urim. Sam tuharu, da, sa damienta, es. Tvise baro, ha, pro, sigur mai absolut zavide, are psihologul momentul, ordesat.
ერთხელ უთხრა ანუ არს თავდაცვითი მექანიზმი ერთვება ბიჭს თუ გოგოს და თulis რომ ეხა მითხრა უარი მაგრამ ხვალ აღარ მეტყვის რომ გავა დაფიქრდება ამიტომ რამდენიმე სტაზე მიდიან და ეს შემაწუხებელი ხდება სხვისთვის და თვითონ თავს იტყვევს მე ესე მეტყოდი ხო ასე რომ აქ თორება ისე ამ ფრაზას ვიტყვი მრავალ წახნაგოვანია მაგრამ ნუ ამ შემთხვევაში მაინც ცირა არის, ну, მაქსიმალურად მაინც თავშეკავებულები უნდა ვიყოთ ფორმის კუთხით, რომ ცივად არ უნდა უპასუხოთ და შევრაცხყოფელად რა, იმიტომ რომ მე სინდის მარ შეგვაწუხოს. დიახ. არის ფრაზა, რომელსაც მე ხა ხშირად ვიმეორებ. ეს წლებით გამოიკვეთა ჩემთან და ფიქრობ ძალიან მნიშვნელოვანია, რომ აი ხო წერია წმინდა წერილში რომ ეშმაკის ინათლის ანგელოზე სახით მოდის. ხშირად ეშმაკი მოდის სიმართლის სახით. აი მართალი ხარ, მაგრამ რა ფორმით იტყვი ამ სიმართლეს? შეიძლება ძალიან შეურაცხყოფელი იყოს. მე ილია რო ამბობდა ზოგჯერ თქმას ჯობს, არ თქმასაც ჯობს. ზოგჯერ თქმისაც დაშორდა ის ასე რომ ყოველთვის სიმართლის თქმა არ არის არეგების. სიბზნე მასში მდგომარეობს. ხელოვნება, ასე რომ ზოგჯერ ამბობ მართალს, მაგრამ აი ამ სიმართლის უკან დგას ეშმაკი და ასე რომ აი რა ფორმით იქმება ეს? ძალიან მნიშვნელოვანია, თუ ფორმა არასწორია, მე როგორ ნანობ, იმიტომ რომ ეს დემონური მდგომარეობით ითქვა, ხო და რა დროს ითქმება? რა დროს ითქვა? ხო, მე როგორ ეს მოსანანიებელი გაქვს, ასე რომ ხა არ არსებობს ცოდვა, რომელიც გარდაამატებს უფლის მოწყალებს, ახსერებაც იმის არის, რომ წახვიდე და მოინანია და უშესნობა ჩვენ არავინ არ ვართ. თუ შეიძლება ასე ითქვას, მაგრამ ეს არნიშნავს, რომ ხა როგორ გითხრა იცი? აი ზედმეტად გაავრცელო შენი დანაშაული რა ხა. გასაგებია რომ მოსანანებელი აქვს ეს მომენტი, მაგრამ ხა როგორ თქვა ამ შენი დანაშაულით მას პასუხისგებლობა მოუხსნა იმ ხელად ცოდვას იდენდა. რაც არ უნდა უხეშად უთხრას. აბანო. ხა, მიდიხარ თავსი კლავა, რა თქმა უნდა. ძირითადად დამნაშავე ის გამდის. მაგრამ მე ესე ვიტყოდი, რომ წავიდეს, მოინანიოს ახსარებაში და მეორედ ეხა უხეში ფორმას ნუ მიმართავს. არ ნიშნავს, რომ არ უთხრას. ზოგჯერ უნდა უთხრა, აბა ეხა სხვანაირად თავს არ დაგანებებს, მაგრამ ნუ შეძლებს დაგვარად. იყოს ტაქტიანი, თუ არ გამოვიდა უბრალოდ უთხრას, რომ იცი რა, ეხა მე გეუბნები, მაგრამ მეორედ აღარ გიპასუხებ. კი. ანუ არის ხერხები, რომელიც უკვე დახვეწილად გარიდებს ცხოვრებისეულ გამოწვევებს. კეთილ მამაო, ლაშაკ წერს, რას გვეტყვის მამაო? წმინდა გაბრიელ ქიქოძის ცდისეული ფსიქოლოგიის საფუძვლებზე, ანუ ამ წიგნის სარგებელზეო. ხო, ბევრი რამ შეიძლება ადამიანმა მიიღოს, ოღონდ თიცით რა არის, ხა მე არავარ მომხრე ძალადობის. დიახ. ძალადობაში რა გამოიხატება, ხა. წმინდა გაბრიელი იყო გამორჩეული თამთავარი. დელთავარი, პიროვნება. ერთი პერიოდი აი სასულიერო აკადემიაში მისი წიგნით მივდიოდი, მაგრამ დიახ. როგორ გითხათ იცი? მაინც თავი დავენებე, იმიტომ რომ მაინც ეს მე-19-მე-20 საუკუნეშია დაწერილი, ზუსტად აღარ მოთხოვ, გონი მე-19. ხო, ასე რაღაც გაკუთხით მოძველებულიც არის, გაიგეთ რა შეასახა. თუმცა ბევრი რაღაცა შეიძლება იქიდან ისწავლოს ადამიანმა, მაგრამ ზოგი დაუდებს გულს, ზოგი ვერ დაუდებს გულს. გაიგეთ? არის ახლა მაგალითად წმინდა მამების ნაშრომები, რომ პირადად მე მაინც გამიჭირდა წაკითხვა. ეს არ ნიშნავს, რომ პატივს წე წმინდანების გამონათქვამებია, მაგრამ ნუ რაღაცნაირად გარდა იმისა, რომ დაწერილია მათი, გულიც უნდა მიგიწირდეს. გაიგეთ? არ ვიცი რამ განსაგებად ლაპარაკობ. კი, კი, ზუსტ მე პირადად ზუსტ გასაგებია, ხო? ამიტომაც პატევი უნდა სცე, ქედი მოიხალო, მაგრამ ეს არ გულისხმობს, რომ იზალადო საკუთარ თავზე. გასაგებია.
Pirikite, ghide țalke, sakithia, mi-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 
mai ți-o prom martivi ca să gebie ni tunda i constatări li tot religiuri tocme bi ikneba chehadulebebi enis problema ძალიან მნიშვნელოვანი გახდა პირდაპირ უნდა გითხრათ რა ხო და ამიტომაც აი მეუფე გაბრიელთან დაკავშირებითაც იგივე შევილია თქვა თუ დაუდა გული რა თქმა უნდა რაღაც რაღაცებს აღმოაჩენ ბევრამეს ისწავლი მაგრამ ნუ შეიძლება თანამედროვე ადამიანმა მაინც ისე ვერ გაითავისოს ის რაც იქ წერია და ასე და ასე შემდეგ კეთილი მაყურებელია ეთერში მოვისმინოთ კითხვა გისმეთ და ასეთ კითხვა ეთერში ხარ Salam, mșidobisa. Ho, tam lecot. Rașe gitomat, rogorul na gavi got, sigete, chadenili, anmoma, vaši chasadeni, sigete, i osu, tristui satnu, an, grunieri, sigete, asta patro, hoședleba, magalita, ce mi-a mai mult, mă rog, anut, ce cuta, mathovari, kuchaši, omesat, snob, da, midregilia, alkoholist, mimart. Da, ce შეიძლება რა გარკვეული ცირე თანხის ჩუქების შემდეგ ხელი შეუწყოთ მის ხმედებას, რომელიც გამოიხატება კვლავ ალკოჰოლის კიდვაში და საკუთარი თავის დამძიმებაში. აი ესეთი მაგალითი და ნუ სხვა მრავალი. დიდი მადლობა, საინტერესო კითხვა. Უნდა განსაზღვროთ თუ არა სიგეთე. Ესე კონკრეტული მიმართულებები უნდა მივცეთ თუ არა. Ხო, მე ესე ვიტყოდი, რომ ამ შემთხვევაში ჩვენი ქცევა არ უნდა იყოს იმპულსური. ამიტომაც არის განჯა საჭირო. Რა მოტივი მას აზრდობებს მე? სიკეთეს რო ვაკეთებ იქ ანგარებითი მომენტი ხო არ არის წინ წამოწეული? Tu შეიძლება ასე თქვას. Იქ ხო არ მინდა სხვას თავი მოვაწონო. Იგივე ახლა სიკეთეს რო ვაკეთებ მე ეს მას წინ ხო არ დახვდება და უარყოფით შედეგს ხო არ მოიტანს, აი რომ აღნიშნე გადაცემის დასაწყისში რომ შეიძლება ვთქვათ მომართონ თხოვნით რომ შვილს ჩაუწყო საგანი და მოდი იმ ლექტორს ისნობდო დაურეკე და მე დაურეკავ, მაგრამ თითქოს სიკეთეა, მაგრამ სინამდვილეში დათურ სამსახურს უწევი, იმიტომ რომ იმას უნდა ესწავლა და საწყობით არ უნდა მიიღო ეს ნიშანი. ამ შემთხვევაში რომ გაანალიზო, არა ხვდები რომ შენი სიკეთე არასწორი იყო და ცუდი შედეგის მომტანი იყო. ასე რომ მე ესე ვიტყოდი, რომ ყოველ კონკრეტულ სიტუაციაში უნდა გაანალიზდეს. Და მე რატო ახსენე რომ ხშირად ჩვენ იმპულსების მონავართ რომ ერთი საინტერესო რამ მინდა ვთქვა ჩემი დაკვირვების შედეგი რომ აი ვთქვა არ ვიცი რა გადაწყვეტილება მივიღო ვთქვა საღამოა ვთქვა იქ დავრჩე სახლში იქ ციგნი წავიგითხო თუ მეგობართან წავიდე ну, таких შემთხვევაში აქვს გაურების მომენტი. აი რო ვიწყებ იესოს ლოცვას. ხვდები რა უნდა გავაკეთო. ყოველ შემთხვევაში იზრდება ჩემი ინტელექტუალური სიმძლავრე, რომ სწორი გადაწყვეტილება მივიღო და იესოს ლოცვას ხშირ შემთხვევაში, საერთოდ ლოცვა ზრდის ადამიანის სულიერ ფსიქოლოგიურ ანალიზის უნარს. ამიტომაც თუნდაც აი რომ გაურკვევლობაში ხარ და თქვა 5-10 წუთი ილოცო, ხო? ეს წაგეხმარება რომ მიხვდე. ნუ შეიძლება ეხა იმ მომენტში უცებ შეხვდა ეხა სასმელზე დამოკიდებული და იესოს ლოცვის ის დრო არ აქვს, მაგრამ ნუ მაინც ეხა შინაგან მახმა შეიძლება გიკარნახოს რა. ესე მარტივი არ არის ხშირად, რომ пасухи кассе კითხვას სიტუაციის და მიხედვით უნდა ამოხვიდე. ყოველ შემთხვევაში მე იმას ვიძახი რომ მთელი შემთხვევაში საგმარისად ხშირად ჩვენ განჯის მომენტს ვაკნინებთ. ჩვენ იმპულსურად მოქმედებთ და თითქოს სიკეთისკენ მიდიხარ, მაგრამ
გააზრებული ნაკლებად გვაქვს, რა შედეგს მოიტანს, რა განაპირობებს და ასე და ასე შემდეგ. ასე რომ თუ აი ამ მეტი გასნობიერებისკენ წავალ, არა, უფრო მეტად მივხვდებით, რამდენად გასაკეთებელია ჩვენი ესა თუ ის კარგი საქმე. კეთილი. ნიაქვს წერს, უზიარებლად გარდაცვლილი ადამიანის ცხონება შესაძლებელიაო? ეს ერთ-ერთი ურთულესი საკითხია, მე ესე ვიტყოდი. მე ყველაზე მეტად აი რაც მომეწონა აი ამ საკითხთან დაკავშირებით არის ეს არის არქიმანდრიტი კლეოპა ილიე დიდი რომინელი ბერი, როგორც ჩვენთან დაახლოებით მამა გაბრიელია აი იმ გაქანების და მასაა გამოყოფილი 4 კანონი. რომლითაც უფალი განჯის კაცობრიობას. ეს კანონი რა არის? კანონები. პირველი არის სინდისის კანონი. აი თქვა სადღაც იქ აფრიკაში წარმართულ ტომებში დაიბადა ადამიანი და იმას არაფერი სმენია რა. ქრისტიანობის შესახებ, ათიმსრების შესახებ. სადაც კუვეიტში დაიბადა, სადაც არის მაჰმადიანული მოძღვრება და სულ არის ძიანი ქრისტიანობა. დაიბადა. აკუნათ. აი ეს მამაკლეობა წერს რომ კი დაიბადა იქ, მაგრამ მას მოეცა სინდისის ხმა. იქ რო საკრულად მოქცეოდა სხვას. ეკურდა. არაკაცურად მოქცეულიყო არა. სინდისი ამხელდა. მერე ხა იქაც უყურებს ამ სამყაროს. ცას ვარსკვლავებს იქ რამდენი რამ არის, რომელიც მიგანიშნებს არა, რომ უფალი არსებობს, უფებს. თუ აი ამ ურებაში შენ ვერ ხვდები რომ უზენაესი არსებობს, არა, უფალი ამისთვის მოკითხავს. როდესაც უკვე გარდაიცვლი. აი ეს ორი კანონი ყველაზე მოქმედებს. არის კანონები, რომელიც მოქმედებს მაგალითად იუდეველებთან, ებრაელებთან. ეს არის მათი კანონები ეს. და არის კანონები, რომლებიც უკვე ქრისტიანებს შეეხება. ასე რომ, აი ეს ასე სჯის. მე პირადად ძალიან მომწონს ეს. ხა შეიძლება ზოგიერთმა სასულიერებმა გამაკრიტიკოს და არ მოეწონოს ჩემი ახსნა, მაგრამ ხა მე ფარისეულობას ყოველ დავიწყე. ცხოვრება არის ურთულესი საკითხი, ურთულესი. ჩვენ თავი მიზანი არის ცხოვრება, ხო, მაგრამ კიდევ მეორეა არის რაღაც მდგომარეობები, თუნდაც რაც თქვია, დაიბადა ხა იქ წარმართულ ტომში ხა. რა ქნას ხა იმ კაც? ხა სხვა არის მართლმადებელ ქვეყანაში დაბადებული, ხა აქ რო საქართველოში ხარ და ეკლესია როგორ დითარი და არაფერს არაკეთებ ამისთვის, ახლა რატომ უნდა კონდეს ხონების პრეტენზია, თუ შეიძლება ასე ითქვას. და ცოდვებით ხარ დახონძული, მაშინ როცა იცი რომ ამდენი რაღაცა ცოდვაა, მაგრამ არის რაღაცა მდგომარეობები, როდესაც ვეფიქრობ, რომ სხვანაირად მოეკითხება ადამიანს. კი ბატონო. ესეთი კითხვა არის, ესე იგი ღმერთის არსებობაში ეჭვი არასდროს შემპარვიაო, მიუხედავად ჩემი ცოდვილი ცხოვრებისა, მაგრამ ახლახან ხანდახან გამიელვებს ხოლმე თავში რაღაც კითხვებიო და რამჭერს. არაფერი იცი რა არის საერთოდ მე ესე ვაყენებ საკითხს, რომ არის ბრძოლები, რომელსაც ადამიანი ვერ აცდებს. ახლა მოდი არ და ზოგჯერ მეუბნებიან, მამა თურმე შური არ ყოფილა. მე ვეღარ გამარჯობა. ძალიანც კარგი რომ აღმოაჩინე. სანამ არ აღმოაჩინე, ჩათვალე რომ ჯერ კიდე პრიმიტიულ დონეზე ხარ რა, ქრისტიანული შეგნების განვითარების. იგივე შეიძლება ითქვას, ახლა წარმოიდგინე ადამიანი, რომელსაც რაღაც მომენტში შეიძლება ეჭვი არ გაუჩნდეს, რომ
ღმერთი არსებობს. ეს სამყარო მის შექმნილი. წარმოუდგენელია, მე პირდაპირ გეუბნებით რა. Teli, სიბრძნე და სიმარჯვე იმაში მდგომარეობს, რომ ისწავლე მასთან გამკლავება არ მიაქციო ყურადღება. Argumentele mi-au uguano șentau, s-a stăvulat bica ixeno, s-a kitulit, s-a venit de la un gamagalit, mi-au uguano mara. Eget, ești un moment, eps, adretul gwen, adgili eknem. Aserom, tot ce halir ce mena, este adulat, țidan arceam ughi prindem. Es, deba, odis, gadala hușe de gat, unde ți-ai, ești un bis, da, ce nu dau istalul, deci un tang am globa, da, ero istalul. Ჯობია უნდა შემოვიდეს. გასაგებია. ლია გწერს მამა, როცა ადამიანი კარგავს ღვთის მადლს, იქნებ განვიმარტოთო, ანუ რა მდგომარეობაა ეს და როგორ კარგავს ღვთის მადლს ან როგორ კარგავს ღვთის მადლს, კარგავს. თვითონ ადამიანის გრძნობს ახლა. აი ეს ერთ-ერთი შეკითხვა იყო რუშობაზე ახლა. დიახ. აღარ ბილს კადრებს რო უყურებს ან ონანიზმით რო დაეცემ ან რუშული კუთხით რო შეცოდავს სულ შეგზნებაა რომ თითქოს უფალი განაშორებაო თითქოს აი რაც თქვი აი აურა უარყოფით იმის გარშემო იკრება დაძაბულობას გზნობს ან ახლა მოდი შე ამ სიტყვის ცუდი ის ამარა ღორივით რო გასკდება ახლა საჭმელი Angeli, ახლა მის ხანებაში რო ჩავარდება და თავზე სხვას დააყურავს, თავზე ყველაფერს ახლა. იქ იგზნება. მე ხო იგზნება რომ პირველ თვითონ გზნობს ისა და თვითონ გზნობს და მე რაღაც უბადლო მდგომარეობაა რომელი ერთი ჩამოთვალო რა რომ შენი თავი შენ თვითონ ეზარება ასე ვთქვათ და ასე და ასე შემდეგ ხო და ასე რომ საკმარისად ნათელია ხოლმე რა ეს მადლის დაკარგვის მომენტი და სხვა არის აი როცა სხვა ყველა გიყვარს მობიერი ხარ სიხარული შემოდის სიმშვიდე სხვათაშორის ესეც საინტერესო მომენტია ლოცვა რო ახსნები აი განერვიანებული ხარ გაბრაზებული ხარ და აი შეხვედი ტაძარში და აი ბინდბუნდია ის ძალიან მიყვარს ეს სურათი და აი ხოთ სიონში შეხვედი სატისხოლში და ცოტა ხალხია ბინბუნდია და როგორ შვიდდები, წყმარდები, რაღაცა ხვდები რომ სხვა გარემოში მოხდი და აი წარე სინამდვილე ხო იგივე დარჩა, მაგრამ ხვდები რომ აი რაღაცა შეიცვალა, შენი დამოკიდებულება, ეს არის რისი შედეგი, რომ შეხვედი თუნდაც უბრალოდ პატარა ლოცვა თქვი და ხვდის სახლში მოხდი და და ამაღლით უნდაც იმ ყველა მატერიალურზე. ამაღლე, ხო, აი როგორ მეოთხე განზომილებაში გადახვიდეთ, ხო, აი როგორ მოხდა. და ეს მადლი შემოვიდა ხა. ზოგჯერ ენა უძლურია აი მადლის თვისებები აღწეროს ყველა დამახელი თვისებები, მაგრამ მე მგონი ამ ცხოვრების სიტუაციებიდან ადვილი გასაგებია, რას გულისხმობ ხოლმე. ნამდვილად, ნამდვილად. ესეთი კითხვა არის, ესე იგი მიცვალებულებს როგორ შევეციოთო და 40 დღე უფრო მნიშვნელოვანია და შემდეგ რა ხდებაო? Ну, როგორ უნდა შევეციოთ მიცვალებულებს? საერთოდ ყველაზე აღმატებული ეკლესიური გაგებით არის, როდესაც მიცვალებულის სახელზე დააყენებ წირვას. აჰა. ამაზე აღმატებული არაფერი არ არსებობს. ახლა წარმოიდგინეთ თქვენ ორი საათის განმავლობაში მსახურება წარდება საღამოს მიცვალებულის სახელზე და მერე დილით კიდე წირვა ტარდება ასევე. ამაზე აღმატებული არ არსებობს. ასევე მიცვალებულს როგორ შევეწევით? მოწყალების გაღებით. როცა მის სახელზე თქვა შეიძლება თანხა ვაჩუქოთ გაჭირვებულს. იგივე აი საკურთხს რო აკეთებენ ესეც მოწყალების გაღება, როცა მშიერ ადამიანს დააპურებ, არა ესეც მოწყალების გაღება. მნიშვნელოვანია ძალიან ფსალმონების კითხვა, როდესაც კითხულობ ფსალმონებს. მე ესე ვიტყოდი. და ყველაზე მნიშვნელოვანი მაინც არის 40 დღემდე.
ეხა მე პარალელს ვარ ვებ ხოლმე აი მიწიერ სასამართლოსთან რომ აი რომ წარმოვიდგინეთ მიწიერი სასამართლო. სანამ გამოიტანენ განაჩენს, მანამდე უნდა წარადგინო შემოსუფებელი გამრემონებები, ხო? თუ გამოიტანეს განაჩენი უკვე ну рага азрек миусаджес 10 цели 5 цели ხო მე შეიძლება ეხა გადაისინჯოს მარა ну უფრო გართულებულია ხო ასე არის ეციურ სასამართლოშიაც ანუ 40-მდე ხდება განხილვა მე 40 დღეს ხდება შედგება ეციური სასამართლო და 40-მდე რომ გაიღებ მოწალებას ლოცულობ არა განსაკუთრებით მნიშვნელოვანია რა თქმა უნდა იქ სულიერი ასე ვთქვათ ქულები გროვდება თუ შეიძლება ასე ითქვას. მერეც ახლა 40 შემდეგაც უფალემდად მოწალია რომ მერე შეიძლება რა თქმა უნდა, მაგრამ 40-მდე განსაკუთრებით მნიშვნელოვანია, იმიტომ რომ მე 40 დღეს ხდება ასე ვთქვათ სამსჯავრო. ზეციური სამსჯავრო შეფასება ასე ვთქვათ ადამიანის სული საით უნდა წავიდეს და ასე რომ მე 40 დღე და 40-მდე პერიოდი არის განსაკუთრებით მნიშვნელოვანი მიცვალებულის სული შეწავდის გასაგებია. მაყურებელია, გისმეთ დასვით კითხვა ეთერში ხართ. მამო, მოგესალმებით. ჩდობა, დაიხართ. მე მამაო, ერთი მაპატიეთ ამისთვის, მაგრამ არ ასაკოვანი 77 წლის. საღამოს და დილის ნოსოს კითხულობ დაწოლილი და ეს ჩამეთვლება ლოცვაში. დიდი მადლობა კითხვის. ქალბატონო, აქ თავარი არის თქვენი ფიზიკური მდგომარეობა. ეხლა 77 წლის ასაკში რომ დაწოლილმა წაიკითხოთ ამაში დიდს ვერაფერს ვერ ხედავ დანაშაულს. ეხლა 20 წლის ახალგაზრდამ რო წაიკითხოს დაწოლილმა ეს ლოცვის შეურაცხყოფა იქნება და ამიტომ გამომდინარე ფიზიკური უძლურებიდან შეიძლება წაიკითხო დამჯდარმა შეიძლება დაიკითხო დაწოლილობა. თქვენი ფიზიკური კონდიცია როგორია? თუ გაქვთ შესაძლებლობა შეიძლება დამჯდარმა წაიკითხოთ. თავად განსაზღვრეთ თქვენი ფიზიკური მდგომარეობა რა საშუალებას გაძლევთ. იმის და მიხედვით. ვიღაცას შეუძლია მარხვა, ვიღაცას არ შეუძლია. თუ არ შეგიძლიათ კიდევ მეორებ და დაწოლილი კითხულობ თავარი არის წაიკითხოთ ლოცვა და უფალი ამას ნამდვილად არ ჩაგიტვლით დანაშაულად თქვენ თვითონ განსაზღვრეთ და თქვენი ასაკი გაძლევთ იმის უფლებას რომ საკმარისად დიდი შეღავათები გაუკეთოთ თქვენ თავს რა თქმა უნდა რა არის ქვეცნობიერი ლალი გწერს ესეთ კითხვას კვეცნობიერი რა არის კვეცნობიერი? ის რაც არ ცნობიერდება, მე ესე ვიტყოდი, მაგრამ შინაგანად რაღაცას შინაგანად ჩვენ ცევას განაპირობებს. კი. აი მაგალითად როგორ გითხრათ? თუნდაც აი ისე დაუბრუნდები კეთილსაქმეს აკეთებ, მაგრამ აკეთებ ანგარებით, მაგრამ ამას ვერ აცნობიერებ. იმისგან რაღაცას ელოდები, ან კიდე გეშინია იმის. და სიყვარულს უხსნი. თუ შეიძლება ასე ითქვას, ან კიდე ამართლებ შენ ქცევას. იქ გასამართლებელი არ არის, მაგრამ ნუ აი ასე რომ ქვეცნობიერი არის ის რაც მე ესე ვიტყოდი ცნობიერის მიღმა არის, მაგრამ მთელი შემთხვევაში განაპირობებს ქცევას, უბრალოდ ამ ქცევის განაპირობებულ ფაქტორებს შენ ვერ აცნობიერებ. ან სხვას თვლი, სხვას წამოწევ წინ, მაგრამ სინამდვილეში წამყვანი არის სულ განსხვავებული რამ. ასაგებია. ესეთი კითხვა მოგსო, ერთ-ერთი მაყურებელი გწერს, დეკანოზმა არჩილ მინდიაშვილმა თქვა ასეთი რამ: აწე განსვენებული რომის პაპი იოანე პავლე მეორე გარდაცვალების წინ მართლმადიდებლურად მოინათლავდა. თქვენ რა შეტყვით ამის შესახებ? მე არ გამიგია. არც რა გამიგია ნამდვილად.
ასე რომ ვერაფერს ვერ ვიტყვი. Თუ შეიძლება ბიოლოგიური სიკვდილის შიშისგან გათავისუფლება. Შეიძლება. Როგორც შეიძლება, უბრალოდ ეს არის ურთულესი ამოცანა, მაგრამ საინტერესო რა არის ცით რომ ეროცა სულიერების მაღალ დონეზე ადის ადამიანი. მე უკვე სიკვდილს ნატრულობს. მე მახსენდება ესეთი ფრაზა. ერთ-ერთ ძალიან ცნობილ მოზღვართან მივედი და დიდი ხნის წინ იყო ეს. Da, mas vince მსახურებოდა. Ეჭვი მაქრო ფარული მონაზონი იყო. ჩვეულებრივ დასაცმელში იყო ჩაცმული და მე კითხები რომ რუსი როგორ ხართ მეთქი და ჯერ რუსულად ვიტყვი. პასტარიკოვსკი ზავიდოე უმირაეში, ანუ მოხუცე ბურულად შურს რა მომაკდავების. ეხა წარმოიდგინეთ თქვენ სხვათა შორის კიდე ერთ-ერთი ესეთი ცნობილი პერია რუსი. Რომ დაინახა მიცვალებული ვოდგირს შასლივიჩი ლავგაი ბედნიერი ადამიანი. ჩვენ დაზაფრული უყურებთ სიკვდილს და ველოდებით და იყო ეს სულიერების მაღალ დონეზე სიკვდილი არის განთავისუფლება. პირიქით. Да. Я წარმოიდგინე რა. Შეიძლება შეშურდეთ კიდევაც მომაკვდავების და ასე რომ ეს სულიერი ცხოვრება რა არის რა, უკვე ისეთ სიმაღლეებს აღწევებს ადამიანს რა. ჩვენ ვერ წარმოვიდგენთ რა. სხვა ადამიანი ხდები რა. Да. იქ აზროვნება გეცვლება, იქ ემოციური სფერო, იქ სიზმარიც კი, ხა წარმოიდგინე სხვათა შორის დამავიწყდა ხა. ერთ-ერთი კითხვა იყო სიზმართან დაკავშირებით, არის სიზმრის კატეგორია, რომელიც ხდება 99 და კიდე მეტი პროცენტი, ეს არის ჩვეულებრივი სიზმრები, რომელსაც ყოველდღე არ უნდა მიაქციო და ხშირად ჩვენი ნერვიულობის, შფოთვის, დღიური შტაბეჭლების შედეგია, მაგრამ არ არის განსაკუთრებული სიზმრები. ეკლესიაში არის ეს მიდგომა, არც ვარ ყოფს და არც ღებულობს სიზმარს. ყველაზე საშიშად ახსნის განწყობა იქ რომ არის განსაკუთრებული სიზმრები. და ის სიზმრებიც კი წმინდანებს ახლა აღარ აქვს. რა არის დასამალი არის ბილწი სიზმრებიც კიდე შფოთიანი და ასე და ასე შემდეგ. იქ სერაფიმ სარო წარმოიდგინე ახლა როგორი სიზმარი ექნებოდა უკვე და როგორი ძილი ექნებოდა წმინდა სერაფიმ საროს. ხო და ანუ ასე რომ გადასხვერფირდება ადამიანი და მათ შორის შიშიც უგანიხებს და პირიქით შიში უკვე იცლება ნატურით რომ მალე გაიყონოს უფალმა. ჩვეულებრივ ადამიანისთვის ეს გაუგებარია, მაგრამ სულიერების მაღალ დონეზე უკვე თვისობრივი გარდასვა ხდება და ასე რომ იქ შიში უგანიხებს და პირიქით ნატრა იწევს წინ რომ მალე გადავიდეს სხვა სამყაროში. კეთილი, კეთილი. ესეთი კითხვა არის. ესე იგი, ხშირად მაქვს ხოლმე უხასიათო განწყობა, მოწყინება. რა რჩევებს მომცემთ, რომ გამოვიდე ამ მდგომარეობიდან? თითქოს რაღაც ნაღვლიანი და უიმედო მდგომარეობა მაქვს. ეს ეშმაკის მიერ ხომ არ არის აღძრულიო? ესეც ძალიან მრავლის მომცველი თემა, პირდაპირ უნდა ითქვას. ხომ რო ახსენე სასარგებლო სასულიერო აკადემია იქ ერთ-ერთი თემა, რასაც ვეხები არის სასარგებლოების ბნება, დეპრესია. იქ ბევრი ფაქტორი გამოიყოფა. ერთ-ერთი არის გენეტიკური მიდრეკილება, რა ვთქვით, მაგალითად არის მელანხოლიური ტემპერამენტის ადამიანი, რომელიც მიდრეკილია ამის გამო. ბუნებრივი მონაცემი ხელს უწყობს. ცხოვრებისეული სტრესები ხელს უწყობს ჩვენი არაგათვით ცნობიერება, აი მე მეჩვენება რომ
Ce შემთხვევაში აი როცა ეკლესიას მივიახლებით ძალიან მნიშვნელოვანი პრაქტიკული რამ ეკლესიის წიაღში ჩვენთვის დაფარული რჩება მათ შორის აი როგორ გამომკლავდეთ მოწყინება სასარგებლოების ნებას როგორ შეიძლება რომ ხელი არ შეუწყოთ ეს ძალიან მნიშვნელოვანია აი მაგალითად გადაღლა ხელს უწყობს ულოცველობა Odată ca caneba s-a zleu, ciunvare picreps, usac muruba. Să ne bevrina maris. Asta nu me, este trceva să mi-i cendirom. Unda da eu plus, moțcu nebas, s-a surat lebes, n-am glovis, hello nebas. Schoada schoa, herhiar se bops. O concretă situație și. Are რომელიღაც ხალხი გამოსაყენებელი, ლოცვაც მათ შორის. Ახსარება სასულიერო კითხვა, ზოგჯერ მეგობართან უნდა გაიაროს, ზოგჯერ მუნებაში. ზოგჯერ უნდა დაისვენო. ხო და ასე რომ მე ესე ვურჩევდი, რომ თავის თუ კონკრეტულად აინტერესებს, შეიძლება რომ აი ჩემთანაც ამოვიდეს. დიახ. ტაძარში და უფრო დეტალურად განვიხილოთ ეს თემა, იმიტომ რომ მაინც ჩვენი ამ შემთხვევაში ფორმატი შეზღუდულია და ბევრი რამ კი გამიჭირდება რომ გასაგებია განვიხილო. კეთილ. მაყურებელია მაშინ და მოვისმინოთ შემდეგ კითხვა. ისმეთ დასვით კითხვა ეთერში. მაქვს მე, ესე იგი მე კვირას რომ უნდა ვეზიარო. დიახ. ესე იგი მე ვკითხულობ აღსარების წინ, ზიარების წინ Da, შემდეგ ილია მეორე რომ გადმოგვცა ჩვენს ფსალმუნები 3 26-ზე 102 და იგი რა ქვია 155. დიახ. დიახ. გაითიშა ეთყობა. აჰა. კი ბატონო, გავავრცელოთ მაშ Facebook კითხვები. Ერთი ესეთი კითხვა იყო. ხოვე. ლოცვის დროს განსაკუთრებით სიბნელეში ვხედავ დემონებს. და ამ მეგონ ისევ ეთერშია მაყურებელი. ეთერში ხართ? ეს ტექნიკური შეფერხებაა და დასვით. დაუშვათ რომ კვირას უნდა ვეზიარო. დიახ, დიახ, დიახ. Quiras unda veziaro, khom? Diaq. Khoda misa raqiam, kitkhulo baksarebis tin ziareta. Ki, gavigitseb, rats chamutvali. Diaq, diaq. Khola imas raqia rotsel ta plus kido kitkhulob, isa raqiam psalmonebs kitkhulob. Romelis Iliami otsinda utmites mena unetaresma Iliami ro kitkha chven 3:26-e 102 da 155 psalmonebs kitkhulob kido. Magram ar შემიძლია რომ აი 3 საათია საღამოს ლოცვებს რომ დავესწრო ეკლესიაში და როგორ უნდა მე ვიქცე მამაო გასაგები გმადლობთ კითხვისთვის ანუ ლოცვას გულეს ხო იცით რა არის თვითონ მოძღვართან შეთანხმები და თქვენ თვითონაც ინდივიდუალურად განსაზღვრეთ აი რისი შესაძლებლობა გაქვთ თუ არ შეგეძლიათ უფალი ხედავ თქვენ შესაძლებლობას და არ მოკითხავთ ამისთვის მე ესე ვიტყოდი რა. რა შეგეძლიათ ის წაიგითხეთ, ისე ილოცეთ და თუ არ შეგეძლიათ მისვლა ლოცვაზე. ამისგან სირთული არ უნდა შექმნათ, არა? თქვენი შესაძლებლობები განსაზღვრეთ. უფალი ჩვენი შესაძლებლობის და მიხედვით განგვიჯვის. და ამიტომაც მე გულახდილად რო გითხრათ, ერთ-ერთი სასწაული რა მგონია, როდესაც არ შეგეძლია და აი კომპლექსებს შენთავს რო აი რატო არ მარხულობ, რატო ვერ ვესრები ეკლესიას? არ შეგეძლია და მორჩა გათავდა, ასაკი ხელს არ გიწყობს. იქ შობლები მოხუცებული მოსავლელი გავს, შვილი და ასე და ასე შემდეგ. ასე რომ აი შინაგანი განსაზღვრა ძალიან მნიშვნელოვანია რა. რაში გდებ შენი სინდისი, ბრალს და რაში არა. და მოძღვართანაც შეიძლება შეათანხოთ ის რა შეგეძლიათ გააკეთოთ და რა არა. ყოველ შემთხვევაში აი ზედმეტი დაკომპლექსების მოხვი არა ვარ, როდესაც თითქოს ეს წესი უნდა შესრულდეს, მაგრამ ვერ ასრულებ. იმის მიღმა კიდე ჩვენი ინდივიდუალური ცხოვრება, რომელიც არ გაძლევს ამა თუ იმ წესის სრულფასოვანი შესრულების საშუალებას. კეთილი.
ესე იგი, ლოცვის დროს განსაკუთრებით სიბნელეში ვხედავ დემონებს და იქნებ დამარიგოთ როგორ მოვიქცე, რისი მანიშნებელი შეიძლება იყოს ეს. ანუ შეიძლება სრულად არ ვხედავ, მაგრამ რაღაც აშკარად რომ დაკრთიალებს ლოცვის დროს და განსაკუთრებით სიბნელეში, ეს ცხადია. Რაღაც სულები რომ ჩანან, მაგას ვხედავ და როგორ მივხვდე რომ ნამდვილად დემონები არიან, ზოგადად ეს რა ფენომენია, როცა ადამიანი დემონებს ამჩნევს, რა არის ამის მიზეზიო? Და ნუ რა ვიცი, დემონია თუ არა, ეს კიდე კაცმა არის ეს. Რა არის და შეიძლება იმ ადამიანს ასე თუ ის ეხა წერა ზოგჯერ მე ესე ვაყენებ საკითხს, რა ხა წარმოედგინე, ლოცულობ და ხედავ რაღაც მახინჩ სახეებს ან რაღაც შემაშენებელ მოჩვენებებს, დემონებია, ის არის, ეს არის ჩვენი წარმოსახვის შედეგია. ეხა უფალი გიყურებს ზემოდან. Ну, расасаемоно, мара, შენ გადამოგიდებლად ხდება ეს, ხო? აი, როგორ ფიქრობთ, რას მოითხოვს უფალი? აი ამ შემთხვევაში. აი ზემოდან გიყურებთ, ხედავთ თქვენ მდგომარეობას, ლოცულობთ და ესეთ უსიამოვნო ფონია რა. მარტივად უნდა განსაკუთრებით. რა თქმა უნდა. ეს ერთი სხვა ღვაწლია, პირდაპირ უნდა ითქვას. ანუ ყველაფერი ის, რაც თითქოს ჩვენთვის არასახარბიელოა, ჩვენ ამას თუ გადავლახავთ, ეს ჩვენ დასასიკეთოდ მოიმართება. ჯერ სულიერ გამოცდილებას გაძლევ და მერე სულიერ ქულებს გვიწევს. სხვა არის, ახლა წარმოიდგინე, რომ არანაირი დაბრკოლება არ არის და ლოცულობ და სხვა არის, როდესაც აი ესე დაბრკოლებები არ აქვს ყურადღებას და ლოცულობ. ეს უკვე აღმატებული სხვანაირი ლოცვა არა და სხვა სულიერი ქულების მომტანია. პასუხი არის მარტივი. იმას ვერ გავაკეთებთ, რომ ჩვენთან ეს არ გაჩნდეს, მაგრამ უფალი რო გვიყურებს, უნდა ამას ყურადღება არ მივაქცე. და სხვათა შორის ეს მაგიც როგორ მოქმედებს, იცი რა, თუ გამოგიყვანა წობიდან თუ შეგაშფოთა, ამ ნომერს გააგრძელებს და თუ აღარ აქცევ ყურადღებას, მერე უკვე ეს ნომერი აღარ გადის და ხდება მისთვისაც. ხდება და მერე თავს განებებს, ასე რომ ეს ხერხიც არის მასთან. გასაგებია. Мамао, როცა ლოცულობ უფლის წინაშე, თუ არის შეწირული და შესმენილი ჩემი ლოცვები, რაზეც მაქვს კურთხევა მოზღვრისგან და პირადი ლოცვები, ბოროტი მეებრძვის, როცა ლოცულობ, გრძნობ ამას და როგორ დავძლიო და მოვერიო ამ ვნებებს, ძალიან ღიზიანდები და ნერვიულობ, რა რჩევებს მომცემთ და რას მეტყვით გულისხმიერი ლოცვა, რომ მივიდეს უფლამდეო? ეს ცალკე ხელოვნებაა კიდე გულისხმიერი ლოცვას რომ დავეუფლოთ და ლოცვითი ისეთი განწყობა გქონდეს, მე ესე ვიტყოდი. ჩვენი ლოცვა რო აღწევდეს უფლამდე. ეცეთ რა არის, ესე ცალკე სალაპარაკო თემა, მე უბრალოდ ეს მხარეს აღვნიშნავ, რომ კი აი იმისთვის რომ ჩვენი ლოცვა აღწევდეს მერთამდე, აი რა პირობები შეიძლება გამოიყოს? ერთ-ერთი რა არის, ხა ვთქვათ, ცოდვაში ჩავარდი, იქ ზედმეტად გამოვედი წყობიდან, ნაღრვანებაში ზედმეტად ამოვყავი თავი. ეხა სადღაც ხო მიგითითებს არა ლოგიკა, რომ ეხა შენი ლოცვა დასუსტდა, ესე ვიტყოდ. ანუ მისასვლელი პირი უფალთან ნაკლებად გაქარა. სადა ეხა სულიერი ადამიანის, სადაც მონასტერშია ბერი, სიმდაბლით გამოირჩევა, არაფერი არ აბადია, ცოტას ლაპარაკობს, ცოტას ჭამს, აი შეიძლება ყოველდღე წირავს. მთელი ცხოვრება უფალს მიუძღვნა. ეხა მისი ლოცვა. როდესაც აი ესეთი რთული შემთხვევებია, მე ვეუბნები რა, მოდი რა ეგეთი ადამიანები, ბერები, მონაზონები მონახე ხა. ჯერ კაბა არ ნიშნავს იმას, მერე რა რო ხა ბერი მონაზონია, შეიძლება ხიბლის მდგომარეობაში, შეიძლება არასოდეს ცხოვრობს. ეგეთი კი რეალობას თვალი უნდა გაუსოროთ, მე ესე ვიტყოდი, არა? ხო და ასე რომ ერთ-ერთი წინაპირობა არის ეს, რომ ჩვენ სულიერად გამეწმინდოთ, რომ ჩვენი ლოცვა იყოს
აღმატებული მე ესე ვიტყოდი. Ито лоцვის ხელოვნება ხა რაზგოლის ხობს რა ხა გაუფანტავი ლოცვა. Ეგ კიდე ძალგე ფაქტორებია ერთ-ერთი დავასახელე მაგალითად ყურადღების გაფანტვა შეიძლება დაღლილი ხარ და გეფანტება. Განწყობა უყურე ტელევიზორს ეგრევე ლოცვას მიადექი. Yeah. Ნებისყოფა ნებისყოფის სისუსტეს იჩენ თუ შეიძლება ასე ითქვას. Ესეც მნიშვნელოვანი მომენტია. Არის კიდე ის მომენტიც ახლა ახლა გულისხმიერი ლოცვა რო ეგრე ადვილად მოდიოდეს რაღა გუჩის. ამიტომ დროზე ადრე ახლა არც უნდა ინატრო ეგ ახლა წვერვლები დაიპყრო. Თუ შეიძლება სწავლაუნდა მაგასაც და შრომა. სწავლაუნდა და შრომა უნდა რა თქმა უნდა ამასლები და აცრეულები უნდა ასე ახლა ესეც სასტურია მე ესე ვიტყოდი რომ დროზე ადრე მოინდომა გულისხმიერი ლოცვას დაუფლება. ასე რომ ბევრი მხარეა. ეს კიდე მეორე ცალკე გასაანალიზებელია და აი ყველა ნიუანს ვერ შევეხები ჩვენი ფორმატი არ გვაძლევს ამის საშუალებას. დიდი მადლობა მობრძანებისთვის, საინტერესო საუბრისთვის. ჩვენ ზურფას მაყურებლებს შევახსენებ, რომ დღევანდელი გადაცემის სტუმარი გახლდათ კლდისუბნის წმინდა გიორგის სახელობის ტაძრის მღვდელმსახური დეკანოზი დავით ციცქიშვილი, გადაცემას დიაკონი გურამ გალობლიშვილი უძღვებოდა. ჩვენ ერთმანეთს მომავალ ხუთშაბათ შევხვდებით საღამო 7:30-ზე საპატრიარქოს ტელევიზია ერთსულოვნების ეთერში, ხოლო დღევანდელი გადაცემის გამეორებით ნახვა შეგიძლიათ პარასკევს 13:30-ზე და სამშაბათს 10:30-ზე და 20:00-ზე. გემშვიდობებით, მომავალ შეხვედრამდე.